ვიდრე ქართული ოცნების პრივილეგირებული გარემოცვა სახელისუფლებო გავლენებს ბოროტად იყენებს, ივანიშვილს სულ უფრო მეტად უჭირს საზოგადოების ხმის გაგონება, არადა მუდმივად ქართველი ხალხის სახელით გველაპარაკება. ოლიგარქის შიშები ასე მკაფიოდ სააშკარაოზე არასდროს გამოსულა. მცხეთაში გამართულმა პარტიულმა შეხვედრამ გვიჩვენა, რომ ქართული ოცნების დამფუძნებელი დღითი დღე ემსგავსება ქართული მულტფილმის სიზმარას მთავარ გმირს, თუმცა ამ ზღაპრის თანამედროვე ვერსიაში ახალი დეტალებია. ტრიბუნა სცენაზე და ტყვია გაუმტარი ჯებირები ივანიშვილისთვის. პირველი საარჩევნო შეხვედრა ხალხთან. ხალხთან შეხვედრა საერთოდ არ აღმოჩნდა. მოქალაქეებს, რომლებიც მცხეთაში შეკრიბა, ბიძინა ივანიშვილი მხოლოდ სცენიდან და, რაც მთავარია, შუშის კოლბაში მდგომი დაენახა. ამ კოლბაში სხვა არც არავინ შეუშვია. მეტიც, ტყვია გაუმტარი კედელი ოლიგარქმა სცენის იმ მხარესაც კი აღმართა, სადაც ოცნების ლიდერშიფი იდგა. სიმსხვილეს თავი არ ტკივა და რატომ არ უნდა დავიცოთ? ადამიანი, ნახეთ, აგერ ტრამპს კიდევ ერთხელ გეუბნებით, პირდაპირ კლავდნენ. ადამიანი გამოდიოდა სიტყვით და ესროლეს გაწირული იყო სიკვდილისთვის, უბრალოდ აი არ ვიცი როგორ გადარჩა. ივანიშვილის გამართლება სკალაზე და მთელი ოცნება, მთელი დღეა ამ გზავნილით ცდილობს, არადა სცენის წინაც ოლიგარქს მხოლოდ ოცნების საგანგებოდ შერჩეული მხარდამჭერები ესხდნენ. ღონისძიების დიდმა ნაწილმაც ისე ჩაიარა, რომ ბიძინა ივანიშვილის იქ ყოფნაზე არაფერი მიანიშნებდა, მხოლოდ მაშინ, როცა კობახიძემ სიტყვით გამოსვლა დაასრულა, სცენაზე მოულოდნელად მეორე ტრიბუნა გაჩნდა. გაირკვა, რომ ეს არც შეცდომა იყო და არც მხატვრული გადაწყვეტა. საქმე თურმე ივანიშვილის უსაფრთხოებას ეხება. საფრთხე კი თურმე იმდენად დიდია, რომ ოლიგარქი საკუთარი გუნდელების გვერდითაც კი არ დადგა, ისე რომ კოლბა არ დაუტოვებია, ხელის მხოლოდ კობახიძეს ჩამოართვა. მას დღეს ხო ყველაფრის ეშინია, ხო და ყველას ეშინია, აქეთ ეშინია დასავლეთის, იმიტომ რომ რაღაცა იქით ეშინია პუტინისაც, ეშინია საკუთარ დანაშაულობებზე პასუხისგებლობის აღების, საკუთარ შეცდომებზეც მათ შორის, ხო? და ეხა ეშინია იმავე ურჩხულის, რომელიც თვითონა გამოზარდა, ანუ თავისივე ხელის ბიჭების, ხო, ეს ურჩხული, რომელიც მან გამოზარდა თვითონ ტრეპთან საბრძოლველად, საბოლოო ჯამში მისთვის მან ჩათვალა, რომ მისზე გახდა საფრთხის შემცველი. არც მხოლოდ ტყვია გაუმტარი შუშის კონსტრუქცია იგმარა. ფოტოებში, რომლებიც ოცნებამ გაავრცელა, ჩანს, რომ ივანიშვილს დიდი ზომის ბადეც შემოავლეს. ეს ყველაფერი კი იმისთვის, რომ ოლიგარქს თითქმის სიტყვასიტყვით გაემეორებინა ის ანტიდემოკრატიული მანიფესტი, რომელიც რამდენიმე დღით ადრე პარტიის პოლიტსაბჭომ უკვე გამოაქვეყნა. ანუ ივანიშვილი ისევ ოპოზიციის აკრძალვით დაგვემუქრა, თუმცა მუქარამ შუშის კოლბაში გამომწყვდეულისგან კიდევ უფრო კომიკური ელფერი შეიძინა ხელისუფლების ოპონენტებისთვის. ძალიან მეორე ტყუილი იყო პირველი ის, რომ ნაციონალური მოძრაობისთვის გასამართლება თუ გასამართლებისთვის უჭირდებოდა საკონსულო უმრავლესობა, ეს ჰქონდა ქართულ ოცნებას და იმ სისტემის და იმ პერიოდის ზემოძალადე ადამიანებს არ ჩაიხუტებდნენ ბურში და არ დააწინაურებდნენ, ხო, რის გამო ჩვენი გზები გაიყო. აუცილებლად გავემართლებს, მაგრამ პრობლემა არის იმაში, რომ ამ წუთში ქართული ხალხის ბედი არის ფსიქიურად საკმაოდ არაჯანსაღი მდგომარეობის მქონე გუნდის ხელში. ეს არ არის უტრირება, ეს არ არის გადაჭარბებული შეფასება. გზავნილი, რომ ოპონენტებს დაასრულებს, როგორც ჩანს უკვე ოცნების მხარდამჭერებსაც მოსწყინდათ. მალევე, როგორც კი ღონისძიება დაიწყო, ცარიელის კამები მომრავლდა და შეკრებილებმა სივრცის დატოვება დაიწყეს. ნაწილი არც ივანიშვილს დაუდებია, დარჩენილებმა კი პოზიტიური ვერა ფერი მოისმინეს, არც ერთი სიტყვა უმუშევრობაზე, სიღარიბესა და გაზრდილ ემიგრაციაზე. კრებსითი ნაციონალური მოძრაობა საქართველოს დღესაც არეულობისა და ომისკენ ეკაჩება, რის გამოც მათი გასამართლება ახლა სულ სხვა აქტუალობას იძენს. ჩვენ არ დაუშვოთ, რომ ქვეყანა მუდმივად დანაღმულ ვერზე იაროს. ამისთვის კი ნაციონალური მოძრაობის გასამართლება აუცილებელზე აუცილებელია. რეგიონში ომი მომავალზეს აუცილებლად დასრულდება. შესაბამისად, თავარი ეს რამდენიმე თვეც გავძლოთ. საქართველოს არეულობა და მეორე ფრონტის გახსნა არ დაუშვათ. ქვეყანა შევინარჩუნოთ და როგორც კი ომი დასრულდება, საქართველოს ეროვნულ ინტერესებს უკვე ვერ ამინდა, ვერ არაფერი დაემუქრება. უხეირო დიქტატორს დიქტატორობის შანსი არ აქვს, ასე პასუხობს ოპოზიცია ივანიშვილს, რომელსაც მეოთხე ვადით ხელისუფლებაში მოსვლა სწორედ ოპოზიციის განადგურებისთვის უნდა. თუმცა ოლიგარქს ახლა საქმე არა მხოლოდ ოპონენტებთან, არამედ მთელ ქართულ საზოგადოებასთან აქვს, ხალხთან ბრძოლაში კი მარცხისთვისაა განწირული. მე მინდა მიმართო ბიძინა ივანიშვილს. შე მოღალატე ხიხო ნაციონალური მოძრაობის გაუქმებას, რომ იმუქრები, უკვე 12 წელიწადი გავიდა.
და მხოლოდ ამას რომ პირდები საქართველოს მოქალაქეებს. ვის გონია რომ შეაშინა? ბელორუსიად გინდა გადააქციო საქართველო? არ გამოგივა. ხმების 2/3 კი არა, 26 ოქტომბერს მიიღებ ძალიან დიდ პანღურს ქართველი ხალხისგან. არც ერთ პრობლემაზე მათ არ აქვთ არც ხედვა, არც გეგმა, არც მოქმედების უნარი. ეს არის ხელისუფლება, რომელიც ჩარჩენილია წარსულში და რომელსაც სურს რომ ეს ქვეყანაც დააბრუნოს წარსულში. მაგრამ ამ ქვეყნის მოქალაქეებს გაკეთებული აქვთ კიცე არჩევანი. ჩვენ ვირჩევთ მომავალს. ეს არის ზუსტად ქართული ოცნების საქართველო, როცა ოლიგარქია და უსამართლოდ და უსაფუძულოდ გამდიდრებულები შუშის ბარიერიდან ელაპარაკებიან მოსახლეობას და მთელ დანარჩენ სამყაროს. ჩვენ კოალიცია ცვლილებისთვის ვაპირებთ საუბარს არა იმაზე, ქართული ოცნება როგორი ცუდია, იმიტომ რომ ყველამ ვიცით რომ ქართული ოცნება იმაზე ცუდია, ვიდრე შეგვიძლია წარმოვიდგინოთ. ჩვენ ვაპირებთ ვისაუბროთ, რას გავაკეთებთ ჩვენ, როგორ შევცვლით ქართულ ოცნებას, როგორ დავიცავთ ხმებს და მერე როგორ წავიყვანთ წინ საქართველოს. ცხეთაში შეკრებით ისე, რომ ამ მომრჩევლს არ შეხვედრია და მათი საჭიროებები არ მოусმენია. ქართულმა ოცნებამ რეგიონული საარჩევნო კამპანია წამოიწყო. სავარაუდოა, რომ ოცნების ლიდერების გვერდით, თუმცა ისევ შუშის სკოლაში ოლიგარქი სხვა რეგიონებშიც გამოჩნდება. შუშის სარკოფაგიდან დიქტატურა დაგვიანოს, ეს კი თავში აზრად ჰიტლერსა და მუსოლინსაც კი არ მოსვლია, წერს ვიძინა ივანიშვილის გუშინდელი გამოსვლის საპასუხოდ საქართველოს მესამე პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი სოციალურ ქსელში, რომლის პარტია რჩება კიდეც ვიძინა ივანიშვილის მთავარ სამიზნედ მართლობის მე-12 წელსაც, რაც შემთხვევითი არ არის მიხეილ სააკაშვილის განმარტებით და აიხსნება სწორედ ნაციონალური მოძრაობის უნარით გადამწყვეტი როლი ითამაშოს 26 ოქტომბერს ივანიშვილის ოცნების დამარცხებაში. ილუზია ნურავის ექნება დიქტატორს მთელი ოპოზიციის დაჭერა და განადგურება სურს. მეორე მხრივ ჭორვილური დიქტატურა წარმოადგენს საქართველოს პატარა სოფლად გადაქცევის მცდელობას, მუდმივ უიმედობას, ზიზღს, ძალადობას, დაჭერებს. ეს ამთელი ქვეყანა ერთი კაცის მფლობელობაში, სადაც ხალხისთვის არაფერია. ესა დიდი ჩიხი, რომლიდანაც არ არსებობს გამოსავალი. სინათლე და იმედი გაიმარჯვებს ჭაობზე და სიბნელეზე. გურჩება 2 თვე საქართველოს გადასარჩენად. თუმცა უნდა ითქვას, რომ ქართული ოცნება არ კმაყოფილდება მხოლოდ ნაციონალური მოძრაობის წინააღმდეგ ბრძოლით, მან საკუთარ სამიზნედ მონიშნა კოლექტიური ნაციონალური მოძრაობა. ამ განმარტების მიღმა კი გულისხმობს მის ყველა ოპონენტ პარტიას და მათ უანოსებს არჩევნებში გამარჯვების შემთხვევაში აკრძალვას და იმას, რომ გამოაცხადებს ამ პარტიებს არაკონსტიტუციურ ძალებად. გარდა ამისა, პოლიცსაბჭოს იმ ტექსტით, რომელიც გაიმეორა ბიძინა ივანიშვილმა გუშინ მცხეთაში გამართულ შეკრებაზე, ქართული ოცნება გვეუბნება, რომ ის უმცირესობების დევნის კამპანიასაც გააძლიერებს და ასევე ოცნება გეგმავს კიდევ ერთი პუნქტის შესახებ თვის ბოლოს გაასაჯაროვოს ინფორმაცია. ეს პუნქტი, როგორც ამბობენ, შეეხება ეროვნული თვითმყოფადობისა და ფასეულობების დაცვას, თუმცა რაც შეიძლება გულისხმოდეს აქ მართველი პარტია, ჯერჯერობით უცნობია და როგორც უკვე გითხარით, გამჟღავნებას ქართული ოცნება ამ მიმართულების საკუთარი გეგმის აპირებს თვის ბოლოს. მადლობა სალომე, ეს იყო სალომე ლაბაძე.